რაღაცას გეტყვი, მითხარ, იგივე გიგრძნია შენ ოდესმე ხელიდან წასულების თაროზე კარგა ხანია შემომდესმე, მეძახიან გის შემოქმეცმე, მაგრამ მოდი ამჯერად მეც ვიქცევი დამჯერად და მეც ეკლესიასთან პირბჟვას გადავიწერ სამჯერმანდ. სულ მინდოდა ღმერთი არსებულიყო, მიშიკო მისი თავსებულიყო, შეთავსებულიყო, მაგრამ დავავიწყე თავს, ეს სულიყო, ვიცი მიმიჩნევს ხალხი რადაც, მაგრამ არ ვნებდები ამ ხრივადაც, თავს არ ვხრი მანდაც, რადგან ღმერთი თუ არსებობს, ვიცი ვეყვარები ცალმხრივადაც, რადგან ღმერთი თუ არსებობს, ისენემის ენდობა, რადგან ღმერთი თუ არსებობს, ვიცი მას შეუძლია ჩემი შენდობა, რადგან ღმერთი თუ არსებობს, ენემობა მისგან მაგ ბოძებული, ღმერთო თუ არსებობ, ნამდვილად არ დავრჩები დღეს გაოცებული, აქვს ხო მომცე ფული და მილოცე სული ამ პროდიუსერების მომცესია, პრობლემებით ცხოვრება თავისებური საინტერესო პროცესია. უბრალოდ თუ არსებობ, მაპატია გულთან ახლოს რომ არ მიმყავხარ. თუ არსებობ, ვიცი მიზეზიც იცი, რატომაც არ მიყვარხარ. ბოდიში, ბოდიში, მე მინდა გითხრა ბოდიში, ვიცი დიდხანს იყავი ჩემგან ამ სიტყვების ლოდინში, ხო და ბოდიში, ბოდიში, მე დღეს მინდა გითხრა ბოდიში, რადგან კიდევ ერთი დღე დასრულდა, მე კი გულთან მაინც არ მოგიშვი. ბოდიში, ბოდიში, მე მინდა გითხრა ბოდიში, ვიცი დიდხანს იყავი ჩემგან ამ სიტყვების ლოდინში, ხო და ბოდიში, ბოდიში, მე დღეს მინდა გითხრა ბოდიში, რადგან კიდევ ერთი დღე დასრულდა, მე კი გულთან მაინც არ მოგიშვი. რა აზრი აქვს ჩემს ურწმუნოებას ან რწმენას, ვიცი მაინც შეძლებ ჩემს სმენას, ამით კარგავს შენ რას, თან არ გთხოვ დახმარებას ან რჩენას. თუ არსებობ, მაშინ ყველაფერი უთქმელადაც გცოდნია. იცი რატომაც არ გისმენ განა, იმიტომ რომ ათეისტობა მოდნია? მახსენდება ახლაც ის, როცა ხედს ხედავ მაღლა ცის, მინდა დავიჯერო ვიღაც მაღლა ძის, ვისთვისაც ეს დაღლა ძღირს. ის ვინც გულს უტკბესი გრძნობით ავსებს ერთი გოგოს მიმართ, მაგრამ მე და ენემი ვერ ხვდებით დღის ბოლოს ვინ ვართ. შეიძლება არ მწამს, მაგრამ მაინც მაქვს სიყვარული ადამიანების ოჯახის. არ ვიპარავ, არ ვკლავ, ის კი არა მეშინია მოჭრახის. ისევ ვთვლი რომ ნიჭი მაგ და მინდა მივცე გზა ფართო, რომ ხალხი გავართო, უკეთესი დავმართო, რადგან ცხოვრება ისედაც აუშეღავათო. ზოგჯერ მგონია ჩემი ათეისტობა არის აფერისტობა, აფერა და რომ ენემი მიშიკოს თავისივე იმიჯი შეაფერა. მაშინ რატომ არ მეშინია შენი? ნუ თუ ეს მართლა მაქვს ახირებული, შენ უბრალოდ უნდა არსებობდე ჩვენი არსებობა რომ იყოს აქ ღირებული. ბოდიში, ბოდიში, მე მინდა გითხრა ბოდიში, ვიცი დიდხანს იყავი ჩემგან ამ სიტყვების ლოდინში, ხო და ბოდიში, ბოდიში, მე დღეს მინდა გითხრა ბოდიში, რადგან კიდევ ერთი დღე დასრულდა, მე კი გულთან მაინც არ მოგიშვი. ბოდიში, ბოდიში, მე მინდა გითხრა ბოდიში, ვიცი დიდხანს იყავი ჩემგან ამ სიტყვების ლოდინში, ხო და ბოდიში, ბოდიში, მე დღეს მინდა გითხრა ბოდიში, რადგან კიდევ ერთი დღე დასრულდა, მე კი გულთან მაინც არ მოგიშვი. ღმერთო თუ არსებობ, არ ვიცი რა დროს ან სადმელი, უბრალოდ შენივე მოცემული ნიჭით მინდა გითხრა ბოლო სათქმელი, რომც არსებობდე ჩემს ღმერთად ჩაქთვლი არასოდეს მე, შენ უფრო ახლო და საყვარელი ხარ, იმედია გამიგებ ამას ოდესმე, შენ დედა ჩემი ხარ, მამა ჩემი, ჩემი და და დანარჩენი, ჩემი ძმაკაცი დაქალი და ყველა მიზეზი ცოცხლად დასარჩენი, ყველაფერი ქვია რასაც ჩემი, ჩემი სიგიჟე მელანქოლია, ძალა რომელიც მელანს ქონია, სინათლე როცა ბნელა მგონია, ყველაფერი როცა არაფერი მე არ მქონია, შენი სიმძიმეც ხარ, რომელიც სიარულისას ფეხებში მემედება, მაგრამ ისევ შენ გამო ჩემი ცხოვრება გასაწირად არ მემეტება, რადგან შენიც გოგოც ხარ, ვინც შემიცვალა გარემოცვა, დამაწყებინა მან მე ლოცვა, ვიზეც ვიცურჩულებ ხოლმე ღამით ჩაის დავლევ როცა მე შენი მხოლოდ შენი სიდიადის ან ღმერთობის გამო არ მწამს, არამედ იმიტომ რომ მე შენ სულ გგრძნობდი და გგრძნობ ამ წამს. უბრალოდ ჩემს ღმერთს არ ჭირდება არც ეკლესია, არც წირვა, ის ჩემშია, ყველაფერშია, რისთვისაც, ვისთვისაც მიღირს თავის გაწირვა. Yep. ბოდიში, ბოდიში, მე მინდა გითხრა ბოდიში, ვიცი დიდხანს იყავი ჩემგან ამ სიტყვების ლოდინში, ხო და ბოდიში.